Stumartan ertad ganvagrzobt kha gadatsemas, mamukam dinaradze upasqobs chvens kitobs, mogesalmebat, mamukam gmadlobt khavishmish monatsebis. Mogesalmebat, tken motsvevitsi da mogesalmebit tkens naqurebas. Me vtkvi kidevats dges დღეს პრემიერმა პრემიერის ადმინისტრაციამ შემდეგ განმარტა მიიღო ესეთი გადაწყვეტილება რომ პრემიერის კომენტარის გაკეთებისას მედის მხოლოდ ნაწილი იყო დაშვებული მეორე ნაწილი არ იყო დაშვებული თქვენ ცოტა ხნის წინ Facebook-ზე სტატუსით გამოეხმაურეთ მე მინდა ეს წავიკითხო მე ვთქვი კიდევაც რომ ამ თემით დავიწყებდი აუცილებლად საუბარს ჩვენ საუბარს თქვენი პოსტი ასეთია დაუშვებელია ჟურნალისტები და მედია საშუალებები რაიმე ფორმით გამიჯნო ერთმანეთისგან. მეორე, ამავდროულად დაუშვებელია ჟურნალისტად ან მედია საშუალებად განიხილო ის ადამიანი ორგანიზაცია, რომელიც თავად აყენებს პოლიტიკურ მოთხოვნებს და თავად გამს პოლიტიკურ პერფორმანსებს. მესამე, შესაბამისად ვაცხადებ მთელი პასუხისგებლობით. მედია საშუალებები, რომლებიც დაკავებულები არიან პოლიტიკური და არა ჟურნალისტური აქტივობებით, ვიდრე არ დაუბრუნდებიან ჟურნალისტურ საქმიანობას, არ წარმოადგენენ არც მედია საშუალებას და არც ჟურნალისტებს შესაბამისად მის იქნება ურთიერთობაც. თქვენ კი ამბობთ ამ პოსტში, რომ თქვენთვის მიუღებელი და დაუშვებელია ჟურნალისტების ერთმანეთისგან გამიჯნა, მაგრამ ის რა ჩვენ ნახეთ, ეს გამიჯნა და დაყოფა მედიის. თქვენ მუდმივად საუბრობთ, რომ მედიის თავისუფლება ამ ხელისუფლების მთავარი მონაპოვარია. მაშინ როგორ ჯდება დღევანდელი თქვენი გადაწყვეტილება წინა განცხადებებთან თანხვედრაში, როდესაც ერთი მხრივ საუბრობთ მედიის თავისუფლებაზე და მეორე მხრივ ყოფთ მედიას? მე ერთი რამე მინდა გთხოვოთ, თეა. ჩვენი საუბარი ძალიან საინტერესო გამოვიდეს მაქსიმალურად, რასაც შეძლებთ. თუ კი რაიმე არგუმენტი იქნება, ეს ამას ისეც გააკეთებთ, ჩემი მოწოდება არ დაგჭირდებათ, მაგრამ თუ კი რაიმე არგუმენტი იქნება, შემაწყვეტინეთ ამ შემთხვევაში, სხვა შემთხვევაში პირიქით ხოთ ხოლმე. ჩვენ ეთერები სულ ამით გამოირჩევა ხოლმე, ბატონო უკან. მე არ მომერიგება ამ ხრივ. იმიტომ რომ მინდა საზოგადოება მიცოდეს რეალური განწყობა და სიმართლე. ვისი რეალური განწყობა? რეალური განწყობა ჩვენი, მათ შორის საზოგადოების პულსზე გვიდევს ყველას ხელი თქვენ, ჩვენც და ასე შემდეგ. არ არის მარტივი მედია საშუალებასთან გარკვეულ დაპირისპირებაზე წასვლა, ოღონდ თუ ის მედია საშუალება ნამდვილად. თქვენ თუ დამეთანხმებით რამდენიმე მოცემულობაში, საკითხი იქნება ძალიან მარტივი. მე პირველი რაშიც არ გეთანხმებით, ის გადაწყვეტილება, რომელიც დღეს ნახეთ ჩვენ, როდესაც მედია არ მიეცა საშუალებას სრულად ყოფილიყო წარმოდგენილი. მოგწონდეს მედია თქვენ თუ არ მოგწონთ? თქვენთვის თქვენი გადასახედი იმის მედია საშუალება არის თუ არ არის მედია საშუალება? რატომ უწესებს ხელისუფლება თამაშის წესებს მედიას? კი ბატონო, თქვენ თვითონვე გამოთქვით სურვილი, რომ აქტიური ყოფილიყო ჩვენი საუბარი. არ არის, მე თქვენსით რაღაცა შეწყვეტა იყო საჭირო, კი ბატონო. ნახეთ, როგორც კი ვიტყვით, მოწონება არ მოწონებაზე ეს ყველაფერი დამოკიდებული იქნება შეცდომა დაშვებული. ანუ თქვენ, რადგან ჩვენ ერთმანეთს ამისუფლებას მივეცით თან და თან პოლემიკაში ნაშივეთ, თქვენ პირველი არასწორი მოცემულობაში დავაცხადეთ ახლა მაყურებელს, თქვით რომ მოწონება არ მოწონებაზე დამოკიდებული. არა, ეს ასე არ არის. თქვენ მიგაჩნიათ, რომ მედია საშუალება არის ის ორგანიზაცია, რომელიც მართავს თავად, კი არა შუქებს, არამედ თავად მართავს მიტინგებს, თავად აყენებს პოლიტიკურ მოთხოვნებს, მათ შორის პრემიერის გადადგომასთან დაკავშირებით და თავად აწყობს პოლიტიკურ პერფორმანსებს. ასეთ ორგანიზაციას ქვია თუ არა მედია საშუალება? ან ხომ არ გახსოვთ ერთი ფაქტი მაინც, აი ამ ბუკეტს ეგრეთ წოდებულს ახორციელებდეს სოფლიოში, რა თქმა უნდა, ცივილიზებულ სამყაროზე მაქვს საუბარი, რომელიმე მედია საშუალება. თუ ამაზე პასუხს გაგცემთ, უფრო კარგად გავაგზავნებთ საუბარს. გახსოვთ რომელიმე შემთხვევა? მე საპროტესტო აქციებში მიმიღია მონაწილეობა წლების განმავლობაში, როდესაც ხელისუფლება გვავიწროებდა მედიას გვდევნი და არ გვაძლევდა შესაძლებლობას, რომ ქვეყნის მასშტაბით ქონოდა მაუწყებლობა. ძალიან ბევრი ესეთი მაგალითი ახსოვს საქართველოს ისტორიას წინა წლების განმავლობაში, როდესაც ხელისუფლება ბოიკოტს უცხადებდა. მივალ მოთხოვნებამდე, აუცილებლად მივალ, როდესაც ხელისუფლება ბოიკოტს უცხადებდა მედია საშუალებებს, არ მიდიოდა მათერტერებში, არ აძლევდა კომენტარებს. ეს იყო 2007 წელს, 2010 წელს, 2011 წელს. მე ეს ჩემს თავზე მაქვს გამოცდილი და რაც არ მომწონდა ამ წლების იმ წლების განმავლობაში, როგორ შეიძლება მისაღები იყოს ჩემთვის და მომწონდეს 2021 წელს? ყველას აქვს უფლება აირჩიოს ის დღის წესრიგი, ის სარედაქციო პოლიტიკა, რომელიც მას მიაჩნია მოსაწონად. მედია საშუალება შეუძლია, მედია საშუალება შეუძლია პოლიტიკური აქტივობები განახორციელოს. მათ ამაზე არგუმენტი 5 ივლისის მოვლენები იყო ამის მაპროვოცირებელი, როდესაც ისინი ქუჩაში გამოვიდნენ. იქ რა სიმართლეა, ეს ცალკე კამათის თემაა, მაგრამ ამ
მოვლენას ერთი წამით, ამას ალბათ გავარკვევთ დღეს და კითხვები იქნება დარწმუნებული ვარ ამ მიმართულებით, მაგრამ ამას ერთი წამი თავი დავანებოთ. კიდე უფრო მძაფრი რაღაც რომ მოხდარიყოს, იქ ვილიას აბრალებს ხელისუფლებას ატომით ხოლს ღარიბაშვილის გადადგომას და რამდენად საფუძველებს, რამდენად ამორალურია ეს ყველაფერი, როგორ იყენებენ თავის კოლეგის გარდაცვალებას ამ ფაქტს, ამორალური პოლიტიკური ნაციონალური მოძრაობის დღის წესრიგის, ამაზე ხო არ დამეჭყე საუბარი. მე მაინტერესებს თქვენ როგორც ერთი ჟურნალისტი, რომელიც ავტორიტეტით სარგებლობთ ამ ქვეყანაში. მიგაჩნიათ მართლა რომ პოლიტიკური აქტივობები ამორალურია თუ როგორია? ამას მე რეგე თქვით. შეუძლია მედია საშუალებას და თან შეუძლია რომ მან განახორციელოს ჟურნალისტური საქმიანობა? თუ არა, ეხლა გიჭირთ ამას პასუხისგაცემა გავიგე. ჟურნალისტები არიან მოქალაქეები, ბატონ მამუკა. ხო, მოქალაქეები არიან, მათაც აქვთ პროტესტის უფლება და შესაძლებლობა და ისინი გამოთქვამენ პროტესტს. 53 ჟურნალისტი, ოპერატორი, ფოტორეპორტიორი იცემა 5 ივლისს. არ გადავდივართ იმ თემაზე. ეს თემა უნდა ამაზე არის ერთი ძალიან კაფიო პასუხი. მაგაზე გადავალ, ეხლავე თუ ამაზე მისვამ შეკითხვას, უბრალოდ პირდაპირ ვამბობ მაშინ. მედია საშუალება რომელიც ახორციელებს პოლიტ ამორალურს, მაგრამ ამორალურს ამ შემთხვევაში თავი დავანებოთ. აი ეს არის მოწონება არ მოწონების საკითხი. მიხელ სააკაშვილსაც არ მოსწონდა ის მედია საშუალებები, რომლებიც აკრიტიკებს. მიხელ სააკაშვილი არ მოწონების გამო აკეთებს და ამ ეხა სადაც ვივართ აქ შემოვარდა და ეს შენობა, ეს ტელევიზია დაიპყრო და წაიღო. განსხვავებას ეხა თქვენ შეუძლებელია ვერ ხედავდეთ, მაგრამ განსხვავება ესეთი კი არ არის ხარისხობრივი. განსხვავება არის რადიკალური. ამობრუნებულია პოზიტივურისკენ. იმიტომ რომ ის მედია საშუალებები, რომლებიც დღეს მედია საშუალებები კი არ არიან, უბრალოდ პოლიტიკური აქტორები გახდნენ, ხოლმე და ხოლმე იმიტომ რომ უკაცრავად ამ ჟარგონისის კარგად გამოხატავს, უბრალოდ მათმა პოლიტიკოსებმა, მათი პარტიის პოლიტიკოსებმა ვერ გაკაჩეს, ისინი გამოიყვანეს, აშანტაჟებენ ოღონდ ისე. თქვენ კოლეგებს გაუკეთეს ის ნაცმოძრაობა, მის გაუკეთა, ისე იძალა და მათზე, ისე დააშანტაჟა რეალურად, რომ ისინი ბრძოლის, პოლიტიკური ბრძოლის წინახაზე გამოიყვანა. ახლა პოლიტიკური ბრძოლის წინახაზე მდგომ ჟურნალისტებს, კარგით დავარქვათ ჯერჯერობით, სანამ დავამთავრებ შეიძლება სუსტად ერთ წუთში. ძალიან ბევრი მეგობარი მუშაობს რომლის კუთხეობაში და პროტესტშიც ეჭვი არ მეპარება. ჩემი მეგობრები რომ არიან, მე ხო იცი. დიანა ტრაპაიძის შემიძლია დავასახელო. ირაცა ჩემი მეგობრები რომ არიან, ხო იცი. რომლის კუთხეობაში და პოლიტიკურ ინტერესებში ნამდვილად არ მაქვს არანაირი გასაგებია. მოლოდინი. რადგან აწერე დიანა ტრაპაიძე ეჭვი არ გეპარებათ მის კუთხეობაში, ხო? უბრალოდ დიანა ტრაპაიძე არის ადამიანი, რომელიც ჩემი აზრით დღეს, ნუ არ მახსოვს ახლა რამე განსაკუთრებული მოეთხოვოს მას და შეიძლება ჟურნალისტური ეთიკის ნორმებში დარჩა ეს ადამიანი, მაგრამ დღეს მის მედია საშუალებას, სადაც ის მუშაობს, იყენებენ ისეთი პოლიტიკური მიზნებისთვის და ისეთი ფორმით, რომ მას დააკარგვინეს ჟურნალისტური საქმიანობის საერთოდ ელფერი. კი არა, აღარ არიან ესე ჟურნალისტური საქმიანობით დაკავებულები. შესაბამისად, მედია საშუალება, რომელიც პოლიტიკურ პერფორმანსებს აწყობს, თავად კი არა აშუქებს, აწყობს. ეგ ხასუსს ვამ თეა, პოლიტიკურ პერფორმანსებს აწყობს, პოლიტიკურ მოთხოვნებს აყენებს, პოლიტიკურ აქტივობებს ეწევა. ეს არ შეიძლება ამავდროულად იყოს პოლიტიკური აქტორი და ამავდროულად იყოს ჟურნალისტური საქმიანობის განმახორციელებელი. ერთ შედარებას გავაკეთებ და გავჩერდები და ბლიც კითხვებზე გადავიდეთ თუ გნებავთ. მაგალითად, ჩვენ თუ ზღვარი არ დავიცავით, ჩვენ თუ არ უზრუნველყავით ვალდებულება, ეს ჩვენ რასაც ვაკეთებთ, ეს უფლება კი არ არის ჩვენი. ვალდებულება ჩემი აზრით, რომ ასე მოვიქცეთ, როგორც დღეს და გუშინ და გუშინ წინ ვიქცევით და რატომ? ჩვენ თავის დროზე შევეგუეთ, გავატარეთ სტანდარტი, ჭყალებში სტანდარტი, რომ ჟურნალისტი მაგალითად, რომელიმე პატიოსან პოლიტიკოს, რომელიც არის პატიოსანი ცხოვრებით დაკავებული და თქვათ არ არის კორუფცია ჩართული, დააბრალებს, რასაც უნდა კორუფციას სიბინძურეს მათ შორის და როგორც კი ეს პოლიტიკოსი მიუბრუნდება და ჟურნალისტს ეტყვის, იცით ხო რომ ახალხეზე მაქვს საუბარი, შუნ დამამთავრებინეთ ეს ფრაზა. ჟურნალისტს ეტყვის, რომ იცით თქვენ ხართ მატყუარა, აი ეს რომ კადროს იმ ჟურნალისტ, რომელმაც მას დააბრალა წლების განმავლობაში და მისგან გამოიყვანა კორუფცია დააბრა და მისგან გამოიყვანა კორუმპირებული ადამიანი და სინამდვილეში ეს ადამიანი არის თქვათ პატიოსანი. თქვათ მოცემულობაზე წავიდეთ. აი ასეთი ადამიანის მხრიდან მის მიმართ, აი ამის გამო რომ თქვენი მტყუებით ზეწოლად ასეთი სტანდარტი ბრალებში დაიდო. დღეს რა სტანდარტი იდება, იცით? ჟურნალისტს შეუძლია პოლიტიკური აქტორიც იყოს.
და ჟურნალისტი იყოს. იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილს ასე უნდა. მიხეილ სააკაშვილი დღეს კი არ ურეკავს რომელიმე ჟურნალ მაგალითად დიანა ტრაბაიძის და მის მფლობელებს ელაპარაკება და აშანტაჟებს რომ მაგალითად არ მიცემს ფულს. გუშინწინს აღამოს ბატონი გვარამია თქვენ ძალიან კარგად იცით და თემა სამყარო ჟურნალისტების რომელსაც მე ძალიან დიდ პატივს ვცემ ყველას. ჟურნალისტი ვინც არის რა თქმა უნდა. გუშინწინს აღამოს ბატონმა გვარამიამ დატოვა ამ მოტივი თავისი არქი ბოდიში მოუხადა თავისი მესიჯით. ეს უარყო მანეს. თავის უარყო, მაგრამ ეს მართალია და იმის ჟურნალისტებს ხო გისმენ? ეხა ხო იციან ჟურნალისტებს მესიჯი იყო. მათგან ხო ვიცი მე და ეხლა ხო იციან მათ რომ მე ამას ვახმოვანებ და რა თქმა უნდა წყაროს გაუთქმელად. და მეორე დღეს მიბრუნდა, იმიტომ რომ მისმა შანტაჟმა შეიძლება ამ შემთხვევაში გაწოდა და მას დაფინანსება მისცა. ანუ ეს არის ხელისუფლების გადაწყვეტილება. მაგალითი არ მოვიტანე და დავამთავრე, კაი? თუ შეიძლება. მაგალითად, თუ ეს ზღვარი არ დავიცავით, ამით ზღვარი ახლავე წამებში, მაშინ ბოდიში გიხდით. მაგალითად, ხვალ რომ რომელიღაც პოლიტიკოს მიხარით ნებისმიერ რომელიც პარლამენტში არ არის. არ ვიცი, არ ვიცი. რაღაც გიგა ბოკერია დაუშვათ. დიახ. ნაცმოძრაობის ერთ-ერთი განშტოების პოლიტიკოსი, ხო? გიგა ბოკერია რომ გადაწყვიტოს და გაფორმდეს რომელიმე მათ ტელევიზიაში, ეგრეთ წოდებულში, რა თქმა უნდა, ჟურნალისტად. და მოვიდეს ჩემთან როგორც ჟურნალისტი. ამ დროს გარეთ დგას და ითხოვს ღარიბაშვილის გადადგომას, ამორალური მოტივები და ასე შემდეგ. მე მას ვალდებული ვარ ინტერვიუ მივცე და რა განსხვავება არის იმ ჟურნალისტსა და გიგა ბოკერიას შორის, რომელიც თან პოლიტიკურ მოთხოვნებს აყენებს და თან მიკროფონით ხელში კითხვას მისვას. თუ მეთქვით ამ განსხვავებას შევწვლით დღესვე. ჩვენი ხელისუფლების დავარწმუნებ ჩვენს გუნდს. მე ვიცი ერთი რამ, მე მინახავს ამ ქვეყანაში ბოიკოტის რეჟიმში მყოფი ხელისუფლება, რომელსაც არ ქონდა ესეთი პოზიცია, რომ არ ეთანამშრომლა და არ მიეცა კომენტარები იმ მედიას საშუალებით, რომელიც მისთვის იყო საზღვარი, ასეთი სიტუაცია იყო ნათქვამი გამოყენებული მაესტროს მისამართით. საზღვარი და მიუღებელი. არ მოუგია იმ ხელისუფლებას ასეთი დამოკიდებულება. არასტორი მაგალითი არ იყო მომგებიანი არც ერთი ხელისუფლება. ვერ გაგიტარებთ ბოდიში ამ შედარებას და რატო? რატო ვერ გაგიტარებთ? ეს იქნებოდა რელევანტური თუ მაშინ მიუხედავად იმ ნუ აი ხა თუ ამ ორ ხელისუფლებას შევადარებთ მეორე ცუდ მდგომარეობას ჩავარდებით, ამას იმედია არ ადარებთ. მაგრამ თუ მაშინ თან ტელევიზია გამოვიდოდა ორგანიზატორად პოლიტიკური აქტივობის პრეზიდენტის თუ პრემიერის გადადგომის მოთხოვნის ავტორად დადგამდა პოლიტიკურ პერფორმანსებს ტელევიზია თავისი ჟურნალისტებით და ჟურნალისტების უმრავლესობით, მაშინ შეიძლება ლეგიტიმური იმ ფონზეც კი ლეგიტიმური ყოფილიყო, რომ მას არ მიეცა იმ ჟურნალისტის ინტერვიუ, მაგრამ დღეს თქვენ თუ მეტყვით, რა განსხვავება ხვალ რომ გიგა ბოკერია ჟურნალისტობაც მოინდომოს და ჩემთან მაგალითად როგორც პოლიტიკოსთან მოვიდეს როგორც ჟურნალისტი და თან პოლიტიკური მოთხოვნებით ძალაში დატოვოს და პოლიტიკური ის აქტივობა ის ამორალური აქტივობა რასაც ეწევა თქვა ის თუ სხვა პოლიტიკოსები მასთან ერთად რა განსხვავებაა მასა და სხვა ჟურნალისტ შორის რომელიც ამავდროულად პოლიტიკურ აქტივობაში ანუ ორი ადამიანი გვყავს ნახეთ შევადაროთ ერთმანეთს იმავდროულად პოლიტიკური აქტორი და ჟურნალისტი გიგა ბოკერია ჟურნალისტი ამავდროულად ისიც პოლიტიკური აქტორი რა განსხვავება ამ შემთხვევაში მათ შორის თუ მეტყვით მე გადავთქვამ ჩემ ამ პოზიციას. ბატონო მამკა ძალიან ცოტად რომ გრჩება მე გავიგე თქვენი პასუხი. მე გითხარით ჩემი პოზიცია ამასთან დაკავშირებით, ჩემი არგუმენტიც მოისმინეთ ამასთან დაკავშირებით წარსულში გამოცდილებიდან გამომდინარე. ეს ყველაფერი თქვენი უფლება, ეს ყველაფერი გამოიწვია, ანუ ჩვენი ეს დისკუსიაც მათ შორის 5 ივლისის მოვლენებმა, რომელიც საერთაშორისო პარტნიორობის მხრიდან მთელი ამ კვირის განმავლობაში არაერთი განცხადება მოისმინეთ, მათ შორის 5 ივლისზე მათ შორის სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით. ჯერ 5 ივლისზე უნდა ვისაუბროთ და შემდეგ სასამართლო რეფორმაზე გავიგოთ. ამ განცხადებებში იყო წუხილი გამოთქმული მასთან დაკავშირებით, რომ ხელისუფლებამ არ ესე ვთქვათ, ვერ დაიცვა იმ დღეს სათანადოდ მედია საშუალებები და 53 ჟურნალისტი ოპერატორი იყო ნაცემი. 12 დღის შემდეგ, 12 დღე გავიდა იმ მოვლენებიდან. რა დასკვნას აკეთებთ 5 ივლისთან დაკავშირებით, ბატონ მამუკა? ჩვენ ხო პარლამენტში გვიქნება ძალიან საინტერესო მოსმენა. შინაგან საქმეთა მინისტრის. წინასწარველოდები ასევე ძალიან ცუდა მორალურ პროვოკაციებს, იმიტომ რომ იმ ხალხს, ვინც ამას აპროტესტებს, ხა თქვენ რო გააპროტესტოთ, დაუშვათ, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ გულწრფელად წუხს ამ მოვლენის გამო. ასევე უწუხარ, აი ძალიან გულწრფელად და არავის არ გაუკეთებია კომენტარი და პირველივე წუთებში მე ამ კომენტარებს ვაკეთებდი განცხადებას გავრცელებ და მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა. ვინ ეხა როგორ შეწუხდა ამ წუხილი გვიანია თუ იქ რაც გევალება ის არ გააკეთა ამაში მოგყვებით და არა თუ არ უნდა გააკეთოს იმენ
და შეშფოთებული ვართ ამით. ეს შეიძლება ზანტრაფარეტული სიტყვებიც კი გახდეს, არამედ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ თია იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში ვერცერთმა ვერც ბნელმა ძალამ თუ ვერცერთმა მოძალადემ ვერავინ ვერ გაიფიქროს არათუ იმოქმედოს, რომ ჟურნალისტზე ხელი აწიოს, ასე რომ ვთქვათ, ესეთი ჟარგონით თუ ტერმინით, ჟურნალისტზე იძალადოს, არ უნდა მოიფიქროს, არათუ ფიზიკურად, არამედ ფსიქოლოგიურადაც კი ეს ვერ უნდა გავა, არანაირი ფორმით ეს არ უნდა იყოს, და არათუ დასაშვები, არამედ პრეცედენტებიც კი ამის აღარ უნდა ქონდეს, და აი ამ ძალიან ცუდმა მაგალითმა ჩვენ ამ პრევენციის გატარების ვალდებულება უნდა გაგვიასმაგოს. ეს ჩემი პოზიცია. რატო მოხდა მაშინ? ჩვენ საქმე გვაქვს, რატო მოხდა? რატო მოხდა? ჩვენ ალბათ მოგისმენიათ ესეთი მოსაზრებაც, რომ ვერ კი არა, არ დაიცვა გამიზნულად ხელისუფლებამ. რომელ ადამიანს თქვენ მიგაჩნიათ, რომ პოლიციამ შეგნებულად დაუშვა ის, შეგნებულად, ეხლა ვინც მისმენს, რამდენ ადამიანს მიაჩნია, რომ პოლიციამ შეგნებულად დაუშვა, რომ 6 ჟურნალისტი ძალიან ძიმედ დაზიანებულიყო, 15 თუ მეტი დაზიანებულიყო, რაღაც ზედაპირული რაღაცნაირობა აქვს და საერთო ჯამში 50-მდე ჟურნალისტი ხელი შეშლა. ადგილზე მყოფები გმირები იყვნენ, გადაიყვნენ. 3200 კაცი გამოიყვანეს ქუჩაში, მაგრამ ესეც არ აღმოჩნდა საკმარისი. ისევე როგორც აი დროულად თუ არადროულად, მან შეიძლება ერთადერთი კითხვა მეც მქონდეს, ხვალ ვახტანგ გომელაურს ამ კითხვას, ჩემთვის მან არის ერთადერთი კითხვა, ძალიან გულწრფელად გეტყვით ახლა. ერთ დანარჩენი ყველაფერი იმ წუთში რომ ვერავინ ვერ წარმოვიდგენდა ამ ყველაფერს 11 საათზე, 11 ნახევარზე, 12 ნახევარზე ვიღაცა გიჟები კი არა, რა ვიცი, ამორალური ასევე ამორალური მოძალადეები ჟურნალისტებს ცემას დაუწყებდნენ, ასევე ვერ წარმოვიდგენდა ვერც თვითონი ჟურნალისტი, ვინც იქ მასაში იყო შესული და ვერც პოლიციელი. მთელი პოლიცია, მთელი ქალაქი და თბილისი ამას ვერ წარმოიდგენდნენ. მთელი თბილისი, კი ბატონო, მაგაზე ვლაპარაკობ, მთელი თბილისის და მთელი ქვეყნის შინაგან საქმეთა სამინისტრო ყველა უწყება, ვისაც ეს ევალებოდა, ემზადებოდა 5 საათისთვის ძალიან რთული მომენტისთვის. და ეს რთული მომენტი რამდენჯერმე ჩვენ გაფრთხილების სახით გახმოვანებული ჰქონდა, რომ არიშლის ერთი ბნელი მხარე, ჩემთვის ეს არის ერთი მედლის ორი ბნელი მხარე. ერთი ბნელი მხარე არიშლის თავისას, რომ უნდა გადაეღობოს, უნდა რა ვიცი, ცემოს თუ რა მიზნებიც ჰქონდათ, აღარ აქვს მნიშვნელობა, და მეორე ბნელი მხარე არიშლის იმას, რომ მაინც და მაინც ჩემი უფლების რეალიზაციას თუნდაც დამხობილა მთელი ქვეყანა, ესეც რომ მოყვეს, მე ამას არ მოვიშვი და მაინც და მაინც რუსთავებზე უნდა ჩავიარო, და რაც არ უნდა საკრალური იყოს ქართველი ქალისათვის თუ კაცისათვის ეს რუსთაველის გამზირი, მე აი ამ პრაიდის ეგრეთ წოდებული მარშით უნდა ჩავიარო მაინც და მაინც ამ დროს, მაინც და მაინც რუსთაველზე. ეს არის ორი ბნელი მხარე, რომელიც ასაზრდოებს ერთმანეთს და პრობლემას უქმნის ამ ქვეყნის განვითარებას. ერთი ბნელი მხარე, რომელიც ჟურნალისტს ცემს. ჟურნალისტს არათუ იმას ვიზეს ასეთი ცუდი წარმოდგენა აქვს მას, მაგრამ ერთია, ორივე მხარეს ჩვენ და გავაფართოთ სახელმწიფოს მოქმედების არეალი. პირველი, რომ მომავალში ძალადობა უფრო იმდენად კაცრად დაისაჯოს და იმდენად პრევენცირებული იქნას, რომ ვერავინ გაბედოს, ჟურნალისტი აღარ მაქვს საუბარი, რომელსაც ომშიც კი ერიდებიან. და მეორე მხარეს ადამიანების უფლება იქნას იმგვარად დაცული, რომელი ორიენტაციის თუ რომელი წარმოდგენის თუ ბოდიში, რომელი განსხვავებული, რომელი უმცირესობის, თუნდაც ორკაციანი თუ ერთკაციანი უმცირესობის წარმოადგენელი არ უნდა იყოს, არ უნდა იყოს, ჩვენ იმდენად უნდა გავაძლიეროთ უფლებების დაცვის კონტექსტი, რომ ვერავინ მოიფიქროს, თუნდაც ასეთი მარში ჩატარებაც კი თავადვე მიიჩნევ, რომ ზედმეტია იმდენად კარგად არის. მე მაინტერესებს რა კითხვა გექნებათ ხვალ თქვენ თქვით, რომ რეაგირებასთან დაკავშირებით, რეაგირების დაგვიანებასთან დაკავშირებით გაქვთ კითხვა? მე მაქვს კითხვა ერთადერთი. 11 საათზე. და შემდეგ სასამართლოზე უნდა მოვასწროთ. მე კითხვა არა მაქვს 11 საათზე, რატომ ვერ გაითვალისწინებდი და მე კითხვა არა მაქვს მაინც და მაინც იმაზე, რომ რატომ ვერ აღკვეთეთ ბოდიში ამთავრებ, ბოდიში ამთავრებ. ძალიან რთულია. ვერ შეაფასა სათანადო რისკები წინასწარ. ასეთი რისკები, ასეთი ქაოტური სიტუაციის მოწესრიგება ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, რომელსაც ჩვენზე 100-ჯერ განვითარებული სისტემები აქვს ზოგადად, საათივით აწყობილი მექანიზმები აქვს, მათ შორის პოლიციური სისტემა, ხო? თვეები დაჭირდა ერთ-ერთ შემთხვევაში ასეთი ქაოტური სიტუაციის დარეგულირებას თავისი ბევრი გარდაცვლილით.
საფრანგეთს და მსგავს ქვეყნებს დაჭირდათ, წარმოიდგინეთ, რამდენი გვინდა ჩვენ კიდევ რამდენი რეფორმა გვჭირდება, რომ მათი სისტემების დონემდე მივიდეთ და ვითარდებით, რა თქმა უნდა, და ჩვენი მიზანი ეს არის, რომ ევროპული სისტემების დონემდე მივიდეთ. ამერიკული ეს სამაგალითო სისტემებია, ხო, ჩვენთვის. და მათ ვერ შეძლეს ლოკალიზება ხანდახან კვირების და თვეების განმავლობაში. ჩვენ ქართულ სამართალდამცავებს ვთხოვთ, რომ 2 საათი ნახევარ და 3 საათი რატო მოუნდი ლოკალიზებას, რატო ვერ აკვეთე 2 წუთში ეს ყველაფერი. ესე ცოტა სპეკულაციური ნათქვამი ხომ არ არის კრიტიკოსების მხრიდან, მაგრამ მე მაინც ფრაზა და ვამთავრებ, მე მაინც ხვალ შინაგან საქმეთა მინისტრს, როგორც პარლამენტის წევრს, როგორც ხალხის არჩეულ ადამიანს, მექნება კითხვა, რატომ ვერ მოხდა პირველი გასაგები აბსოლუტოდ, რატომ ვერ მოხდა მოკლე პერიოდში, მიუხედავად ამ ყველას, მოკლე პერიოდში იმდენი პოლიციელის მობილიზება ყველა ლოკაციაზე, თუნდაც ოცი იყო ის, რომ ჟურნალისტები რაც შეიძლება ნაკლები დაზიანებულიყვნენ. სასამართლო დღეს კელი დეგნარმა ამერიკის ელჩმა ასეთი რამე განაცხადა, რომ ქართული ოცნების ლიდერებმა ნათელი უნდა მოხფინონ მათ განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ ცალკეული ჩინოსნების არაკეთილსინდის ერთქმედებების გამო თავარი სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის სტრუქტურებს უმაღლეს დონეზე მიეწოდებდა დამახინჯებულ ინფორმაციას სასამართლოს ეხება. ჩვენ მივიღეთ მინიშნება, რომ ეს განცხადება ეხებოდა ჩინოსას, რომელიც არ არის ქართველი. დიახ, პირველი ეს არის. ამერიკის ელჩს გულისხმობდით? ნახეთ. ამერიკის ელჩს, რომელიც მთელი ამ ხნის განმავლობაში საერთაშორისო საზოგადოებას აწვდა ინფორმაციას, რომ 31 ოქტომბრის არჩევნები არ შეიძლება ჩაითვალოს არალეგიტიმურად და იღებდა ყველა იმ პროცესში მონაწილეობას, რომელიც ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ ქონდა. ეს არის ქალბატონ კევი დეგნანის თავარი დამსახურება, მას ძალიან ობიექტურად ბევრი საკითხი შეუფასებია. და მას ძალიან ობიექტურად ამ ქვეყნის გვერდით დგომის ეგიდით ბევრი კარგი საქმე გაუკეთებია, მათ შორის ფასილიტაცია, მათ შორის უამრავი დახმარება იქნება თუ პროექტი ხორციელდება ამ ქვეყანაში, მათ შორის ფინანსური მხარდაჭერით და შემდეგ ამერიკის შეერთებულ შტატების და ჩვენ ამასთან დაკავშირებით მადლობის მეტი არაფერი გვეთქვის. ამავე დროს ამაგაზე გპასუხობთ, ხა ჩვენ ვერ დავემსგავსებით ჩვენს ოპონენტებს, რომლებიც როცა არ მოწონდათ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის განცხადება პირდაპირ და პერსონალურ შეურაცხყოფას აყენებდნენ მას. პერსონალურ შეურაცხყოფას აყენებდნენ მას. მე შემიძლია პუნქტებად ჩამოგვითვალოთ. პირველი, დაგეთანხმოთ იმაზე, რომ ქართულ ჩინოსანს ეს არ ეხებოდა. მეორე, დიახ, ნამდვილად ეს ეხებოდა ჩვენი პარტნიორი ქვეყნის თუ ქვეყნების წარმომადგენლების კონკრეტულ ჩინოსნებს. ასევე შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ როდესაც გამოვიდა თანამედროვე სამყაროში ერთ-ერთი ყველაზე დიდი თანამდებობის პირი, ასე ვთქვა, თავისუფალი სამყაროს ლიდერი, ქვეყნის წარმომადგენლობით, უმაღლეს წარმომადგენლობით უფლებამოსილების მქონე ადამიანი, ჩვენ ამაზე უნდა ვიმსჯელოთ. მან მისი ინფორმაცია იყო აბსოლუტური სიზუსტის, თუ იქ რაღაცა ამ ინფორმაციის მცარობასთან მქონდა საქმე. არა, ესე იგი, ნუ დავასკვნით, ახლა ვეკითხვით. ძალიან მნიშვნელოვან რამეს ვამბობ ჩემი აზრით. ასეთმა ადამიანმა გაახმოვანა ინფორმაცია, რომელიც წარმოიდგინეთ რა პარაც, ეს ხო ხშირად არ ხდება. ეს ხო საქართველოსთან მიმართებაში, ეს ხო გამონაკლისი იყო, როდესაც არასწორი ინფორმაცია გაახმოვანდა ასეთი რანგის დიპლომატის მხრიდან, ხო? ამისი საფუძველი არ შეიძლება და ყოფილიყო, აქ ჩვენ ვერ ვიტყოდით, რომ რაც მოძრაობა თავის ლობისტებით, ვერ ჩვენი ლობისტები, ვერ ჩვენ, ვერ ჩვენი ოპონენტები და მისი ლობისტები, ამას ასეთ რამეს კარგი ეს თუ ცუდი ვერ უზრუნველყოფთით. აქ უნდა ყოფილიყო კონკრეტული ჩინოსანი, ვინმე ჩარეული, რომლის სანდოობა არის ძალიან მაღალი. მე არ ვამბობ, რომ ეს არის კონკრეტული ადამიანი, ვიზეს მაინც და მაინც თქვენ ახლა მინიშნებას აკეთებთ, მაგრამ თავად ამ განცხადების ჩვენი პასუხის ადრესატი და ხოთაშურის ამ პასუხთან დაკავშირებით მინდა ვურჩიო და ვთხოვო ნებისმიერ ადამიანს, ვინც გააკრიტიკებს ამ განცხადებას, ერთი ფრაზა მაინც ჩვენს მიერ, ჩვენი ლიდერების მიერ და თანაგუნდელების მიერ გაკეთებულ განცხადებაში ერთი ფრაზა, რომელი არის არასწორი. ერთი ფრაზა მიუთითონ და შემდეგ გააკრიტიკონ ეს განცხადება. და როდესაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ მათ ჩვენმა პარტნიორებმა, რა თქმა უნდა, ჩვენზე არანაკლები კი არა, გაცილებით კარგად იციან კონკრეტულად სხვადასხვა შემთხვევებში, რომელი ადამიანის და რომელი ჩინოსანის ინფორმაციაზე დაყრდნობით კეთდება ასეთი განცხადებები,
ალბათ პასუხით მას მოეთხოვა ეს ჩვენი საქმე არ არის ეს მათი საქმეა ვის ინტერესში შეიძლება და ყოფილიყო მე არ დავა კონკრეტულად არა ქართულ ჩინოსანში არასწორი ინფორმაცია მიეწოდებინა სახელმწიფო დეპარტამენტისთვის ნახეთ ინტერესში შეიძლება და ყოფილიყო ვერსიებს ნუ გავყვებით ვერსიებს ნუ გავყვებით ერთი თვის განმავლობაში ქალბატონ დეგნანებით ამ საკითხს ქალბატონ დეგნანებით ყოველ შემთხვევაში ჩვენ არ მოდიში ერთი ფრაზა და გავაგზავნოთ ჩვენ ხას უსვამ ამას და მე ვერთი იმიტომ ვიმეორებ არ დავემსგავსებით იმ ხალხს რომელიც მათ შორის ქალბატონ კელის პერსონალურ შეურაცხყოფას აყენებდნენ როცა არ მოწონდათ მისი რაღაც მოქმედება. ამას არ გავაკეთებ. არა ვიცი. რა შეურაცხყოფა არის არ არის მეორე საკითხია, მაგრამ როდესაც ერთხარ ეს არის სიმართლე და შენ ამ რანგის, ამ რანგ, აი ამ მაღალი ასე ვთქვა, თავისუფალი სამყაროს ლიდერის ქვეყნის წარმომადგენლისგან ასეთ ინფორმაციას ისმენ, შენმა დაიცვა შენი სიმართლე. ეს აპრიორში იმას ხარ ნიშნავს, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობა, მეგობრობა და აღიარება ჩვენს მიერ ჩვენი დასავლური კურსის, რომ აქ ჩვენ მართალი იქნება თუ არ იქნება მართალი რაღაც კონკრეტული ფრაზა თუ ინფორმაცია, ყველაფერს დავეთანხმოთ. ამას არ ნიშნავს. ბატონო, აქამდე რა თქვა დაიცავით? აქამდე რა თქვა? სიმართლე თქვენ მხარეს არის? არა, ერთი წამი ამერიკის ელჩი მთელი ერთი თვის განმავლობაში ამბობდა, რომ 19 აპრილის შეთანხმების საფუძველზე მოსამართლეთა დანიშნები შეჩერდები უნდა შეჩერდეს. გავიგეთ თქვენი წერილიდან, ჩვენ დეტალურად მოვისმინეთ თქვენი არგუმენტები რა არის. არა, რატო არ აუხსენით მეთქი მთელი ერთი თვის განმავლობაში კენი ელი დეგნას ეს საუბრეს ეს დეტალურად აუხსენით? მათ შორის მასაც და ხერსაც არა მხოლოდ ქალბატონ კერის ახლა მაინც და მას ნუ გადავიტანთ ერთ ადამიანზე აქცენტს და რაღაცა მართლა ისე გამოვა რომ თქვენი მინიშნება მართალია მაინც და მაინც მე სპეციალურად ვაკეთებ ამას ამას კი არ გაურბიო სპეციალურად არ ვაკეთებ მინიშნებას მათ შორის ქალბატონ დეგნანთანაც ჩვენ ჰქონდა კომუნიკაცია ირაკლი ყობახიძეს და ასე შემდეგ ჩვენი გუნდის ლიდერებს და ჩვენი გუნდი ჩვენ თანაგუნდელებს და არა მხოლოდ მასთან ამაში ამ საქმე თან ამავდროულად მაგრამ როდესაც საუბარია იმაზე რომ ზედმიწევნით შესრულებულია ყველა პუნქტი ზოგიერთი მათგანი წინსრებითაც კი და ამის გამოყენება წინსრებით შესრულების გამოყენება ხდება არასწორი ინფორმაციის მიწოდებისთვის ეს რა თქმა უნდა არაკეთილ სიმძიმეზეა ქცევა შეიძლება შეფასდეს და ჩვენ მართლები ვართ თავარია ჩვენ მართლები ვართ თუ არა და როდესაც მართლები ვართ ჩვენ ის მართლა უნდა დავიცვათ არა აქვს მნიშვნელობა ვისთან ვართ მართლები მით უფრო თუ ჩვენ მეგობართან და ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან რომელთან ურთიერთობა ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა ვართ მართლები ამ შემთხვევაში ამ სიმართლეს კიდე უფრო იმ იმედით დავიცავთ რომ ამ ჩვენ სიმართლეს ჩვენ გავიტანთ ეხლა სიმართლე ვერ გაგვაქვს ჩვენ მაგალითად იმ ქვეყნებთან რომლებიც სამ ქვეყნის არაკეთილ მოსულნები არიან თორმე იმედი რა თქმა უნდა გვაქვს და ესაც იქნება გარანტიას გაძლევთ რომ ასეც იქნება რომ ჩვენ მეგობარ ქვეყანასთან ჩვენი სიმართლე აუცილებლად საბოლოო დამტკიცება და დასტურდება ძალიან კარგი შეჩერდეს რატომ უნდა შეჩერდეს დარჩენილი მოსამართლეების შეჩერდება თუ არა მეორე საკითხია 19 აპრილის შეთანხმების ხო ეს არასწორი ინფორმაციაა ხო და თქვენ ხო ამბობთ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია სხვადასხვა გირჩმა დასვა ძალიან ერთ საინტერესო კითხვა ამ მოვლენებთან დაკავშირებით ღირდა ეს ექვსი მოსამართლის განცხადება იმ მეორე მართლები ღირდა თუ მართლები ვართ თქვენ კითხვა რომელი პრო გაწოდეთ თქვენს კოლეგებს უბრალოდ კითხვა რომელი პრო გაწოდეთ ღირდა თუ არ ღირდა მე მაწუხებს თუ მართლები ვართ თუ არა მე ძალიან მინდა რომ ამ ქვეყნის პროდასალურ პერსპექტივას ჩვენ საფარულგებებს საფრთხე არ შეექმნა პროდასალურ პერსპექტივაზე ჩვენ საუბარი იმის ხარჯზე რომ მართალი ითქმება თუ არ ითქმება მართალი ჩვენ ამაზე კომენტარიც არ გავაკეთოთ ამას არ ვაპირებთ ჩვენ ვაპირებთ რომ სადაც მადლობა ასათქმენ მადლობას ვეტყვი და ბოლომდე მიუხედავად ასეთი 10 რომ მოხდეს ამას ჩვენ გავასწორებთ ამას შევეცდებით ბოლომდე რომ იქ სიმართლე ნებისმიერ ფორმატში დამტკიცდეს მაგრამ არავითარ შემთხვევაში არც ერთმა ადამიანმა ამ ქვეყანაში არ უნდა იფიქროს რომ ჩვენ აი ასეთი კამათის დროს ჩვენ კურსთან დაკავშირებით რაიმე კითხვის ნიშანსაც კი დავსვავთ როდესმე ჩვენ ეს კონსტიტუციაში ჩავწერეთ და საქართველოს იქნება ყოველთვის ეს არის უკვე გარანტირებული ვალდებულება ამ ქვეყნის ნებისმიერი ხელისუფლების არ ხოლო ჩვენი რადგან ეს კონსტიტუციაში ჩაიწერა რომ მისი კურსი უნდა იყოს ევროპა და ევროატლანტიკური სივრცე სხვა გზა ამ ქვეყანას არ გააჩნია ეს უნდა დაიმახსოვროს ყველამ და მათ შორის მათ განსაკუთრებით ვინც ამ ქვეყანაში ქვეყნის შიგნით დეკლარირებენ თვითონ პროდასავლურს და ამ დროს თავისი ყველა ქცევით რუსულ საქმეს აკეთებს რუსულ საქმეს აკეთებენ ეს ქვეყანა აუცილებლად გამოიმარჯვებს აუცილებლად გახდება ევროკავშირის წევრი და ნატოს წევრი
და ეს ჩვენ ყველა მოქალაქეზე შესაბამისად აისახება მხოლოდ თვითმიზანი კი არ არის. ეს არის საქართველოს თითოეული მოქალაქის კეთილდღეობისთვის და ამ ქვეყნის უსაფრთხოებისთვის და ეს არის საუკუნოვანი ოცნება ქართული საზოგადოებისთვის. მამკა დინარაძე პასუხობდა ჩვენს კითხვას, მადლობა გადაცემაში მოგზაურობისთვის, რეკლამა და